წყლის დაზოგვას ყოველდღიურ ცხოვრებაში გვაქვს რაიმე სპეციალური ჩვევები ან მეთოდები? ის მეთოდები მაქვს, შვილო, რომ თუ არა მჭირდება წარამარა კრანს არ მოუშვებ და წყალს არ აღვი. ნუ ხო გვეწერება კიდეც არა. რაც მინდა რომ ისა ვქნა. ხშირად იყენებთ ონკანის წყალს? ხშირად ხო. რა ზომებს უნდა იღებდეს საზოგადოება წყლის რესურსების უკეთ დაცვასა და გამოყენებისათვის? რა ვიცი. რა რესურსებს ვიყენებ და ეხლა აბა რა გითხრა, წყალს საქონლისთვისაც ხმარობთ და დასალევად უფრო ხშირად წყაროს წყალი მაქვს. როგორ აფასებთ თქვენს რეგიონში არსებული წყლის ხარისხს, გემო, სვინ და სისუფთავე?